2013 წლის 25 ნოემბერს ქვემო ქართლში მარნეულის მუნიციპალიტეტში გაიმართა სამუშაო შეხვედრა ერთი ფანჯრის პრინციპით. შეხვედრის მიზანი იყო მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელში მცხოვრები მოსახლეობის განსაკუთრებით კი ეროვნული უმცირესობების წარმომადგენელთა მწვავე პრობლემების გადაწყვეტა. საკონსულტაციო შეხვედრას ესწრებოდნენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტისა და სოციალური მომსახურების სააგენტოს, ასევე რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები და ბენეფიციარები, რომლებიც თავად წარადგენდნენ პრობლემურ საკითხებს. Განვიხილოთ სულ 7 ესეთ პრობლემას, შესაბამისად იქნება ეს ინდივიდუალური პრობლემები. Და ვფიქრობთ, რომ ამ შეხვედრის ფარგლებში შესაძლებელი იქნება ამ პრობლემების გადაჭრის ხელშეწყობა სხვადასხვა სტრუქტურების მონაწილეობით. დღევანდელ შეხვედრას დაესწრებიან როგორც გამგეობისა და საკრებულოს წარმომადგენლები, ასევე ჩვენ, არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე გაეროს ქალთა ორგანიზაცია, სოციალური მომსახურების სააგენტო, არამხოლოდ მოვისმენთ ამ შემთხვევაში პრობლემებს, არამედ ვეცდებით, რომ დავსახოთ კონკრეტული გზები, როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემები. ვინაიდან იქნებიან შესაბამისი უწყებები წარმოდგენილები ამ შეხვედრაზე, უკვე გამარტივდება, რადგან ისინი თვითონ შემოგთავაზებენ, რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა, ვის უნდა მიმართოს და შესაძლოა საერთოდ ადგილზე მოხდეს აღნიშნული პრობლემის გადაჭრა. განხილულ იქნა 7 შემთხვევა. მათ შორის ყველაზე მტკივნეული მოსახლეობის ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის საკითხი იყო. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ პრობლემა მოახლოეს მომავალში მოგვარდება მოსახლეობისა და შესაბამისი სამინისტროების ერთობლივი ძალისხმევით. შეხვედრას ფასილიტაცია გაუწია ალექსანდრე რუსეცკიმ. მან შესთავაზა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელს მერაბ თოფჩიშვილს, რომ დაინტერესების შემთხვევაში კონსულტაციას გაუწევს მათ თუ როგორ დაგეგმონ და განახორციელონ ცვლილებები სწორად. მან ასევე წამოჭრა საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხი, რადგან მნიშვნელოვანია მოსახლეობა მეტად იყოს ინფორმირებული მათი მომსახურების შესახებ. საერთაშორისო ორგანიზაციების ადგილობრივი ხელისუფლების, სამოქალაქო საზოგადოების თანამშრომლობა და მოქალაქეების მონაწილეობა. ეს მთავარი, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებული რეგიონი არის, კომუნიკაცია გართულებული არის, ყველაზე დიდი ბარიერი ენის ბარიერი არის. შესაბამისად, რაც კარგი კეთდება, იმის შესახებაც არ არის ინფორმირებული მოსახლეობა. ეს დაკავშირებულია ინსტიტუციონალურ პრობლემებთან, ის რომ საზოგადო ურთიერთობის სამსახურავი პრაქტიკულად ადგილობრივი ხელისუფლების სისტემაში და მანამდე არ განსხვავებული არ მუშაობს. და გარდა ამისა, შესაბამისი სხვა ინსტიტუციებიც უნდა არსებობდეს. საერთაშორისო არასაბიუჯეტო რესურსების და სახსრების მოზიდვისათვის არის აქ როგორც ოპერატიული, ტაქტიკური და სტრატეგიული ამოცანები, პრობლემები. დაისახა კონკრეტული გეგმა, იმედია, რომ ეს ეგეს გეგმა მომავალში სტრატეგიული გავითარების გეგმაში შეცვლა. ზოგიერთი შემთხვევა კომპლექსურ მიდგომას საჭიროებდა და მისი მოგვარება რამდენიმე უწყობის კომპეტენციის ფარგლებშია შესაძლებელი. ბენეფიციარებმა მიიღეს ინდივიდუალური კონსულტაცია იმის შესახებ, თუ რომელ სამინისტროს ან მომსახურებას უნდა მიმართონ პრობლემის მოსაგვარებლად.